მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Minecraft-ს. დასაწყისში გეტყვით, რომ დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი. დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ამის თქმა მინდა და დღეს ჩვენ ეს არაფერია. დღეს კი ჩვენ ვიღებთ იქ ვიდეოს. რატომ? ჩვენ ვიღებთ დღეს ყველას გაინტერესებთ რა ვიდეო იქნება Minecraft-ში. ეს ვიდეო არის უნდა ავაშენო რაღაც სახლი. იმაი სახლი მსოფლიოში რა. ანუ კაი სახლი უნდა ავაშენო, ოღონდ კრეატივში, ოღონდ სურვალებში მაგას მე ვერ ავაშენ ფიზიკურად. ამიტომ წავიდე ახლა სხვა ადგილი მოვძებნო. სად გამაჩინა ეს რა არ? თუ გინდა კიდევ გადავიღო. აკაუნთში გაახილო Brawl Stars-ში, Minecraft-ში გადავიღო ჩემი ვარაუდით ენდრიუ როდის დაბრუნდება. თუ გინდათ მაგას დღემ ბოლოში გავაკეთებ. და ხო, კარგი. ეს ბიომი არის როგორც ჩანს და აქ მომიწევს სახლის აშენება. ხით ხო, რითი ავაშენო? ხო, ხო, ნუ იფიქრა. ხის სახლი? ერთი ეს ავიღოთ. ერთი გოლდიც, ერთი დაიმონდი, ემერალდი. არა, ერთი ესა. ესეც დამჭირდება. ეს კარი. რა ვქენი? ამას რა სხვადასხვა ნაწილები იქნება, ესე. ციხეს რაღაცებს გავაკეთებ და ესეც წავიდა. თქვენ ჯერ აზრი არ ხართ რას ვაშენებ. ცალკე გავიწევი. всё. ცოტა კი უცნაურია, ნაი რაღაც რა ვაშენებ, მაგრამ შემოღება ვინდა რა მინდა. დავიწყოთ ამ თეთრით. წავიდა. ასევე ამ ბაზაზე ავაშენებ სხვადასხვა ბლოკები და რაღაცები და ბაზებს. ასევე აქ ბუნეგებს და რაღაცებს გავაკეთებ. ანუ და ამ ბაზაზე ვიდეოები იქნება. მაგალითად, აქ დამალობანა იქნება ჩემ დეიდაშვილთან ერთად, თუ დამეთანხმა. ვიდეოზე გკითხავ, გადავიღებთ. ისიც იქნება. ვიდეოშიც მოვიწვევ, თქვენც გაიცნობით, ვინ არის ჩემი დეიდაშვილი. მეგობრებო, კიდე იმაზე საუბარი მინდა, რომ აქტივი არა მაქვს YouTube-ზე, ამიტომ ეხა მიტუარიდება ეს ხშირად ვიდეოები, მაგრამ მე მაინც ვდები ძმაო, აქტივი რო არ არის. აქტივი იყოს და ანუ ამ ვიდეოს თუ ავიყვანთ კვირამდე, არა, მოდი გაძლევთ ოქტომბრის დამთავრებამდე, თუ ეს ვიდეო ავა რამდენ ლაიქზე? ჩემი კაი. იცი რამდენ ლაიქზე? აი ავა. ანუ შაბათამდე. ავა ეს ვიდეო. გითხრათ 30 ლაიქზე, 30 ლაიქზე კი არა, 50 ლაიქზე. მაშინ მაშინ ანუ ოქტომბრის დამთავრებამდე არა. კვირის დამთავრება, სანამ აი შემდეგ კვირა სანამ დაიწყება, ეხლა ხო არის შაბათი. 50 ლაიქზე თუ აიყვანთ, ერთ დღეში ჩემი კაი იმენა მე უნდა დავდებ, იცი რამდენ ვიდეოს? დავდებ 10 ვიდეოს. მიხვდით? კიდე თუ გინდათ რომ GTA 5-ს გადავიღებ მეგობრებო 4 თვეში, 4 თვეც უნდა მოითმინოთ. GTA 5-ს ვიხილავთ ჩვენს ვიდეოებში, ჩემს ვიდეოებში ჩვენს. ხო და ამიტომ PlayStation-შიც გადავიღებთ GTA-ს აუცილებლად ფული შენოს მისიები მოდების გარეშე. მოდების და ასევე დღეს ვიდეოს ბოლოში.. ამ ვიდეოში. ავხსნი. რატო არ იქნება იმ დრო? რატო არ არის? ჩემი ვარაუდით. ამიტომ ეს ვიდეო იქნება ჩემი აზრით საინტერესო და თუ გინდათ დაიდოს ვიდეოები. კვირაში ერთხელ თუ არ გინდათ ეს ვიდეოები რომ დაიდოს, ყოველ ვიდეოდან დაახლოებით ერთი გამომწერი მაინც მომიმატოს, მაწყობს ვიდეოებიდან მომიმატოს გამომწერები. თუ მომემატება, მეტი ლაიქები იქნება, მეტი ნახვები იქნება ვიდეოებზე, მეტი გამომწერები მომემატება, მით უფრო მეტი ვიდეო დაიდება. ძალიან ადვილია მეგობრებო. არხის დალაიქება და ვიდეოს გამოწერა. რა ვიდეოს არხის და რა არხის დალაიქება და არხის გამოწერა ძალიან ადვილია. ერთი წამი არ სჭირა, ერთი წამი რა. 5 წამში მოასწრებს კაცი მაგაზე გაკეთებას. ტელეფონმა არ გაუჭირდა, მაგრამ კარგი. ასევე გეტყვით რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. მაინც გახსენებთ. მაინკრაფტი ალა მგონი კი არა, არა მგონია ხშირად დაიდოს. და შევეცდები 20 წუთიანი და რაღაც ეგეთ ვიდეო გადავიღო. და კიდევ გეტყვით რას ვაპირებ ამ მაპზე, სავარაუდოდ მაინკრაფტში შეიძლება დავიწყო 365 დღიანი ეპიზოდები. არა, ჯერ 7 დღიანი. ანუ სრულ აზევა მოფრა სხვა სერვერზე, ჩემზე. და ხო, შეიძლება იქ გადავრჩე 7 დღე და ასე რა 365 დღე ხანდახან დაიდება ვიდეოები. არა მგონია ყოველ დღე დაიდოს, მეტი არაა ჩემი მტერი. თუ მეცალა. მაშინ დაიდება. თუ არ მეცალა, ვერ დაიდება. თუ რამე პრობლემა მქონდა, ვერ დავდებ. წავიდა. მე მეგობრებო მიკვირს რატო არ იწერთ ჩემ არხს და არ ლაიქებთ ვიდეოს. აუ რა ოკეი. მიზეზი არ ვიცი, ამიტომ დამიწერეთ კომენტარებში რატო არ ლაიქებთ ვიდეოებს. რატო არ იწერთ არხს? ეს მინდა ამიხსნათ. მაგრამ რა არის მიზეზი? ხმა ისმის კარგად. ეგ დავამუღან. ტელეფონში რო ვიღებ, მაგიტომ არ ვიცი რა პრობლემა არის. აზზე არა ვარ. GTA 5-ს გადავიღებთ 4 თვეში. რა ვიცი, მაგრამ თუ GTA-ც არ გავარდა, იმენ არ ვიცი რა. რა გადავიღო მაშინ. მაშინ თქვენ მოიცით Flex-ით. მოკლედ, მე შემიძლია გადავიღო Blockbust-ი, ამ რა Blockbust, არა. PUBG Mobile-ი, Minecraft-ი, Brawl Stars-ი, Flex-ი არა. Brawl Stars-ი, Roblox-ი და კიდე რა. და წინაზე რომ გადავიღე რაღაც თამაში, რა ქუდი რო ვიყავი და პოლიცია რა არ ვიცი მაგ თამაშს რა ქვია. Standoff-ისნაირი რო არ. მე Standoff 2. ასევე თუ YouTube-ზე აქტივი არ იყო, წავალ ძმაო ვაფშე სამუდამოდ. ხო წავედი. რა ქვია, რამდენიმე თვე. კი არ იცი რამდენი ხნით წავალ? 5 წლით წავალ YouTube-იდან ძმა. 5 წლით კი არა. შეიძლება საერთოდ აღარც დავბრუნდე. ასევე შეიძლება GTA-ში San Andreas-ში ვაპირებ გადმოწერას, რა ვიცი გამოვიწერ. და იქაც იქნება ვიდეოები რა GTA San Andreas-ში. რა თქმა უნდა, ვიქნებ მწვანე ბანდა და რაღაცები შევასრულებ მისიებს და ალბათ რაღაცები იქნება, არა, აზრზე არა ვარ. მისიებს და იმის გარდა. წავიდა. წავიდეთ. ასევე გეტყვით დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ვიდეოს ბოლოში შეიძლება, სავარაუდოდ შეიძლება იყოს ისა. უნდა იყოს, უკვე მახსენდა. შეიძლება იყოს ისა. ინგლისურის განხილვა, ჩემი ვარაუდით ამ ვიდეოშივე, ვიდეოს ბოლოში, რაც რამდენ ხანში არ ვიცი. რა თქმა უნდა დაიდება ერთ საათიან ვიდეოებიც, მაგრამ თქვენ თუ დაალაიქებთ ვიდეო გამოიწერთ არხს, რა თქმა უნდა ეგრეც მოხდება. ამიტომ PlayStation-საც დაელოდეთ 4, სულ რაღაც 4 თვე. ეს 4 თვე უნდა კარგად დავდო უნდა ვიდეოები, რო აქტივი წავიმატოს. 4 თვეში თუ ჩემი დაბადების დღე, მეგობრებო, არის 8 თებერვალს, ამიტომ თუ მაგასაც პირობა აქვს, მე რო GTA გადავიღო, GTA 5 ნამდვილი მოდების გარეშე. ტრევორი როგორ გეყოლება, რომ დახურო. აი მაგის გარეშე არანაირი მოდი. მაგის გარეშე თუ გინდა გადავიღო? არა. სანამ ჩემი დაბადების დღე მოვა, PlayStation-ს ვერ გაჩუქებენ. მაგამდე თუ ამიყვანთ რამდენ გამომწერზე? თუ მაგამდე ამიყვანთ 50 გამომწერზე, წესით უფრო მეტზე უნდა ავიდეთ, შეგვეძლო სასვლა, მაგრამ მეც არ გთხოვთ. 50 გამომწერზე მაშინ დაიდება GTA 5. GTA-ს არ დავასრულებ ამიკოსავით, როგორც იმან დაასრულა 365 დღიანი ეპიზოდები, რა თქმა უნდა ყველას ეწყინა, ვიცით. ედიტებიდან მეც რაღაცებს ვუყურე, რაღაც ედიტებს და ძალიან ბევრს წყინს. ვიცით. მაგრამ არა უშავს. ეხლა მაგაზე არ გინდა ლაპარაკი. მეგობრებო, შემიძლია რა ქვია ეხლაც თქვენ დროს განხილვა, მაგრამ ეგ შენი, ანუ ეგ შენი რა მოღამე არ იქნება, ეგ თან სახლ აშენებ, თან ამბობ. მაგაზე ცალკე ვიდეო არა, დღესვებზე. ეხლავე. ანუ შემიძლია ცალკე ვიდეოში. ან საერთოდ მითების დამსხვრევას გადავიღებ, იცი სად? GTA-ში როცა მექნება, ოთხ თვეში. აია. მეგობრებო, ისე გეტყვით რომ იუთუბერი აღარ არის. თვითონ მითხრა და რატო აღარ უნდა კაცი არ იცის, მაგრამ არ ვიცი. აი ეგ არ მაინტერესებს. კარგი. რა მინდა ეხლა მე? გლას, შუშა მინდა. შუშები მინდა, არ არის? ეხლა შემიკა. აუ არა, შუშები არა, ეს მინდა. აი, დაიმონდის ნაცვლად. და დავიდე ეს. ნახეთ ახლა რა გავალამაზო აქაურობა. ამას უყურეთ. და ამ ბაზაზე ციხეს და რაღაცებს ამას უყურეთ. და ამ მიწისქვეშა პადვალი მექნება რა, სარდაფი რა. და ხანდახან ამებზე დამალობანა იქნება. სხვადასხვა ვიდეოები. ხო და დაელოდეთ მაგასაც. ჩემი დეიდას ცოტა დამხდება, არ ვიცი. ესე. წავიდა. ოპ, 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 ოპ. ოპა, განამსდა. წავიდა. ასევე, ანუ აქტივი არ იყო ძმაო, მე რო დავდე ვიდეოები. გიმახსოვრებათ ალბათ. იმედია ამ ვიდეოსაც მაინც კარგად იქნება. კარგად იქნება აქტივი ძმაო. ხო, მე ვაფშე სამუდამოდ გავქრები YouTube-ი, როგორც ეს ოთხი თვე გავქრე. არ ვღახუმებთ. ეს არ ვარ ძალიან. წავიდა. ვადრე რა მომბობ ჩემი წავიდა. მივანე, მიდი ამას სწორად ვაკეთებ. და არაფერს არ ვაკეთებ არასწორად. ნამდვილად მეტი იყო. ფუფ, გავიღალ. რატომ აქვს ახენ გამძვრალი თავი? კიდევ ხასიათიც არ ვიყავი. რა თავს დავაძალე. რა გადაიღო? აუ, ეს რა დებილია. მე მგონი როგორ თავს იკრავს. მე მაინც კრეატივში ვარ, ვეღარ ვერ მიწევს. უ კეფა მეთქინა. გამოვიწევ კიდევ. ვაგრძელებთ მეგობრებო, პატარა პაუზები ქონდა. დავწიოთ აი ძე. რაღაც მგონია მახინი დებილობა მგონი. ზედმეტ რა ოში. მოიცა. რაღაც არასწორად ვაკეთებ მგონი. კოპი ხო. კაი. წავიდა. ამ შემთხვევაში წინ იქნება, რატო არ იცი, მაგრამ აი. მოვიდეთ. აბა. ერთდება კი. დავიღალეთ ხოტა. აი არა უშავს. წავიდა. ეხლა მალე იქნება. მოკლედ, ეხლა კედლებს რა კედლების ბევრი ნაწილი გავაკეთე. ასე ყოველ ვიდეოში რაღაც ცოტას გავაკეთებ, იმიტომ რომ მანდ რა ვიცი, 365 დღიანი ეპიზოდი რა იქნება რა. აი ეს წელი შეიძლება მოუნდე აშენებას, რა ვიცი მე. რაც ვაშენებ, არც მე არ ვიცი, უნდა მოვიფიქრო ნელ-ნელა რა. საკნები და რაღაცები მინდა ავაშენო. მართლა. მეგობრებო, საკნებს და რაღაცებს ავაშენო უეჭველ. და პატარა ბუნაგებს, ბუნაგებს. კიდე რას? საიდუმლო ოთახი. საიდუმლო ოთახი არა. ჩემი ოფისი, მერია. ვაფშე შეიძლება ქალაქი ავაშენო, თუ მაგას ვფიქრობ, მიწის ქვეშ ქალაქი არა. მიწის ქვეშ ქალაქი არა, ჩემი ხელი მინდა. მიწის ქვეშ ქალაქს ვერ ავაშენებ. კი არა, ქალაქი შეიძლება ავაშენო, კი, როგორ არა. შეიძლება მაგის აშენება. ცალკე ვიდეოები მაგარ უნდა გადავიღო, შეიძლება. ქალაქი. ეხლა ამათ ამოშენებას მოვრჩები. დავაპაუზო ვიდეო, არ დაგღალოთ და შემდეგ უკვე გადავიღებთ ამ ვიდეოშივე დავდებ ჩემი აზრით ენდრიუს განხილვას. ანუ ვიდეოს ჩემი ვარაუდით ვიტყვი ენდრიუ როდის დაბრუნდება. გემშვიდობ, კაი რა გემშვიდობ, ვაპაუზებ და დაგიბრუნდებით მალევე. მეგობრებო, ვაგრძელებ, როგორც შეგხვდით, ეხლა იქნება ჩემი ვარაუდით ენდრიუ დაბრუნდება თუ არა? ჩემი ვარაუდით. ეხლა ვიღებთ მაგას. მოკლედ, ასე დავიწყებ, რომ ჩემი ვარაუდით ენდრიუ დაბრუნდება. ახო, ენდრიუ დაბრუნდება ამ 29 ნოემბერს, ან ნოემბერში, არ ვიცი ზუსტად. ის წავიდა ერთი წლის წინ YouTube-დან. მის საყვარელი იუთუბერია, არის ყველას საყვარელი იუთუბერია, ვიცით. ის Brawl Stars-ი ეხმარებოდა კონტენტისთვის. ასე რომ ის წავიდა YouTube-დან, რატომ არ ვიცით, შეიძლება მას არ ცალია, ან ჯარში არის წასული, ან რაღაც ეგეთი, რომ ჯარში არის წასული. ასეც ვარაუდით შეიძლება. ასე რომ ჩემი აზრით ენდრიუ დაბრუნდება ნოემბერში, რადგან ის სავარაუდოდ ჯარში არის. ჩემი ვარაუდით ჯარში არის და ჯარიდან როცა ჩამოვა, ჩემი აზრით ვიდეოებს დადებს. ამიტომ ჩემი ვარაუდით, კიდევ მეორე ვარაუდით ის დაბრუნდება. კიდევ ვიმეორებ. აუ, დამავიწყდა უკვე. ოქტომბერში კი არა, ნოემბერში. სავარაუდოდ 29 ნოემბერს. ის ძალიან პოპულარულია, მაგრამ ვერ შეხვდებით, რომ ის დადებს ისევ Brawl Stars, რადგან მან თითქმის წაშალა აკაუნტი თავისი. უგლეს იყო და ეს არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არც ის გამოწერა და ვიდეოს გადაწკაპუნება.